მის ჩემი ხო. თეიმურაზი ზოგჯერ მთელ დღეს ტრიალებდა საკომისიო მაღაზიებში. ცნობდა მეგობართა და ნაცნობთა საქვეყნოდ გატანილ ნივთებს. ჩუმის ქნესით ქნესოდა. გულამომჯდარი სჩიოდა და საკუთარი თვალით ხედავდა თავისივე თვალწინ დატრიალებულსა და საკუთარ კისერზე დაწერილს. ახალ, ულმობელ ისტორიას, რომლის წყალობით ერთნი ამ ქვეყნის ასპარეზიდან უკვე მიდიოდნენ და თავიანთ წარსულს ხიდნენ. ხოლო მეორენი, ახალ ქვეყნიდან მოდიოდნენ და თავიანთ მომავალს ხიდულობდნენ. სოს მერვე კლასში ვიყავი, როდესაც პირველად წავიკითხე მიხეილ ჯავახიშვილის ჯაყოს ხიზნები. ეს ჩემთვის აღმოჩნდა ნაწარმოები, რომელმაც ჩემს შემდგომ ცხოვრებასა თუ აზროვნებას ძალიან დიდი კვალი დააჩნია. და ბედნიერი ვარ, რომ ჩემ ცხოვრებაში იყო პერიოდი, როდესაც მე ჯაყოს ხიზნები გადავიღე ტელევიზიაში, როგორც სატელევიზიო სპექტაკლი და შემდეგ მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე განვახორციელდა. სიცერი მესო. ხარ დაიყირებდი? ცოტა იქეთ მიიწევდი, მარგოჭა. საწყალ ჯაყო შექცივდა. ამ ნაწარმოებში ჩაყურყუმალავებამ უამრავი სიხარული მომიტანა და არანაკლები ტკივილიც. შეიძლება ფიქრობ, ეს ტკივილი რით იყო გამოწვეული? რატომ მოხდა ის, რომ ნაწარმოების დაწერიდან რამოდენიმე ათეული წლის მერე განხორციელებული ეკრანზე თუ სცენაზე მასალა იწვევდა ასეთ ტკივნეულ რეაქციას მაყურებლისგან? ჩემს მიერ დადგმულ თუ გადაღებულ ჯაყოს ხიზნებს ყავდა როგორც აქტიური მხარდამჭერები, ასევე მკვეთრი მოწინააღმდეგეები. ამდენად საპირისპირო რეაქცია ასე მჭახედ გამოხატული მე არცერთ ჩემს ნაწარმოებზე არ მახსოვს. თავად ჯავახიშვილი წერს თავის წერილებსა თუ მოგონებებში, რომ ჯაყოს ხიზნებმა ბევრი მოძულე გამეჩინა. მთელიან წლების მანძილზე უბრუნდები რა ამ საკითხებს და ვფიქრობ, რა ეტკინა ასე მაყურებელს. მივდივარ ყველაზე მთავარ ჩემთვის დასკვნამდე, რომ რიგ მაყურებელს მოეჩვენა, რომ აქ მკვეთრად ილახება ჩვენი ეროვნული თავმოყარეობა. საკმაოდ ბევრი საკითხი, რომელსაც ჯავახიშვილი ჯაყოს ხიზნებში ეხება, სამწუხაროდ დღემდე პასუხ გაუცემელი. საქართველო ყოველთვის ორპირი ან სამპირი იყო.
ერთი რომ აღმოსავლეთისკენ ჰქონდა მიღრეცელი, მეორე დასავლეთისკენ იხედებოდა. მესამე კი ან სამხრეთისკენ ჰქონდა მიბრუნებული, ან ჩრდილოეთისკენ. ეროვნული ნების ყოფაც და ენერგიაც ასე დაგვეფანდა. ამ ოთახში დაიწერა უამრავი ნაწარმოები მიხეილ ჯავახიშვილისა და მათ შორის ჯაყოს ხიზნები. რამ დააწერინა ასეთი დაუნდობელი ნაწარმოები? ცხადია, ამაზე ერთნიშნა პასუხი არ არის, მაგრამ ალბათ მაინც ძირითადად დაკარგული ტკივილმა. ეს იგი 80 ვერსიაო თბილისიდანო დაახლოებით. მოკლედ, ყველა გათვლით გამოდის, რომ საცა თეიმურაზ ხევისდავირო ცხოვრობს, საცა აღწერილია, ის არის უკვე იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ ვეღარ მივართ. იმედი ვიქონიოთ ჯერჯერობით. არ ვიცი, იცი რომ აგეკვიათება ეს აზრი. ესე იგი, იქნებ ყველაფერი ეს მაშინ იღებს საფუძველს აი ეს იმ პერიოდში, რომელზეც წერს ჯავახიშვილი. აი მოვიდა თანდათან დაეპატრონა და მერე შედეგად მივიღეთ ის, რაც მივიღეთ ეხლა. ვისი ბრალია რა, როგორ ფაქტია ეს. და კაცმა მაშინად ეხა განგაში რუ კარგავთ. რაღაცნაირ საზარელი გრძნობაა. აგე რა, რატომ მოაცა? ორი ნაბიჯის გადადგა. უკვე ავაცი იმდა. საკუთარ თავში იძებს კაცი დანაშაულს და ამის უნარი ყველას არ აქვს. სხვისთვის დაბრალება ადვილია. და დამდებლობა, აი თეიმურაზმა თავისი უნიათობით დაკარგა. ნიჭიერმა კაცმა, ასეთმა, განათლებულმა, ყველაფერი, მაგრამ სამ წელიწადში საქართველომ რამდენიმე ომი მოიხადა. რომ გამოვკითხო, 20,000 მაინც ჩაეწერება ინტელიგენციაში. ეხლა მითხარი, რამდენმა ინტელიგენტმა გასწირა თავი იმ ომებში? 100-ზე? ეგეც ბევრია. თეიმურაზ ხევისთავის მაგალითზე გვაჩვენებს, როგორ შეიძლება ადამიანმა დაკარგოს და დაკარგოს სამუდამოდ თავისი სახლი, მიწა, სამშობლო, ოჯახი. მიხეილ ჯავახიშვილი იმით გამოირჩევა ბევრი სხვა შესანიშნავი მწერლისგან, რომ ის დაუნდობლად ეძებს საკუთარ ბრალეულობას ამ საზარელ პროცესში. სადაც არ ყოფნის საკუთარი ჭკუა, ხნეობა, გამძლეობა და ნებისყოფა, იქ უცხოელთა წაბაზვით ვამობთ ფსონის გასვლას და ლელოს გატანას. რაღა ფიქრი გინდოდე? მაგ ფიქრებმა გაგაფუჭე და დაგაბერე. ესეთი ტიპის ადამიანები, როცა აბრალებენ ქვეყანას, ყველაფერს აბრალებენ საკუთარი თავის გარდა თავის რაღაც წარუმატებლობას და შეუმდგარობას. ხომ არ შეიძლება, რომ თავშესაფარი იყოს იგივე ეს მისი ინტელექტი და რაღაც ერთადერთი პრინციპი, რომელიც მან შემოინახა? გათავებული ხარ, ბრინკაი, გათავებული. დრო აქედან წახვიდოდე. აბა გაგათრიებ საფრიდან. ეს რა მიყავი, შემხეცო! დედას ვიტივე! დედას ვიტივე!
მამა მე თქვენ ერთ რამეს გეტყვით, რაც მე თქვენთვის არ მეთქვამს. მართლა. იცი, ერთ საინტერესო რამე მოხდა, აი თეატრში გადიოდა, ხო, ჯაყოსი. დავდგით, გავიდა პრემიერა, მოდის მაყურებელი. პირველი ერთი წელი დაახლოებით. არის თანაგანც და თეიმურაზის მიმართ. წლებთან ერთად იმატა ჯაყოს თაყვანის წემლებმა დარბაზში. და თეიმურაზი თანდათან წლიდან წლამდე გახდა დაცინვის მხოლოდ ობიექტი. აი, სცენარვა მათრახით რო ცენს. ლამის ტაშს უკრავდნენ. და დადგა ერთვენიერ დღეს ისე, რომ ჩვენ სხვანამეზე დავდგით და იქნებ აღარ ვითამაშოთ. ხალხი, უმრავლესობა დარბაზში, ამართლებს ჯაყოს და დავიღუპეთ. ვერ გეტყვით, რომ როგორც კი ეს ჩვენი შეკრება შედგა მეორე დღეს მოხსენით სპექტაკლი, მაგრამ ძალიან მალე ნელ-ნელა თვეში ერთხელ თამაშობდით, მე როგორც თვეში ერთხელ. შემდეგი სეზონიდან მოხსენით. იმიტომ რომ რა გამოდის, ან ჩვენ გვეშლება რაღაცა ძალიან იმათ, ან უკვე აღარ. მხოლოდ მასხრათაგდების ის გამოვიდა. Маша, ага, вечис. Чакума. ყველანი ბუნებითვე აზნაურები ვიყავით, ვართ და დავრჩით. ყველა შრომას გაუპის და მინისტრობას და კომისრობას ეტანება. სხვების მდიდარნი სიმდიდრეს მალავენ. ჩვენებური კუდაბზიგები კი ისე იცომენ და იბერებიან, თითქო ქვეყნის ნახევარი მათი იყოსო. ხოლო თუ მათი ალვადიდება გასჩხრიკე, ხელში შექრჩება ორი დღის უჭმელობით განხმარი კუჭი და სამგან გახვრეტილი ჯიბე. ძალიან საინტერესოა ამ მხრივ თეიმურაზ ხევისთავის პერსონაჟი, ვინაიდან მიუხედავად იმისა, რომ მას ვაბრალებთ ყველაფერ იმას, რაც დაატყდა ქვეყანას თავს, რაც დაატყდა მას პირადათაც ამის გამო. მაგრამ გარკვეული სულიერ სიმტკიცე მას ნამდვილად აქვს. რაც არ უნდა პარადოქსულად ჟღერდეს ეს. როდესაც მისთვის აუცილებელია აირჩიოს სამუშაო ადგილი, როდესაც მას თხოვენ, რომ სოფლის მასწავლებლად მაინც იმუშაოს, რომ უბრალოდ თუნდაც თავი იხსნას შიმშილისგან. ის მტკიცედ ამბობს ამაზე უარს. და გვეუბნება თავზარდამცემ სიმართლეს. მე ბავშვს ისეთ რამეს ვერ ვასწავლი, რაც მე თვითონ არ მწამს. ის ეგრეთ წოდებული ძლიერი მხარე ვინმე მაინც ბედნიერი აღმოჩნდა. აი, ფანტასტიკური ის არის რა, ნიკრო, აი მოდი, ესეც აი აქ მინდა რა ის გავიხსენო ზუსტად. არის კიდე ვიღაცა ღმერთის გარდა, რომელიც ურმით დასდევს ფეხმარდ მგელს. მანამდე ლაპარაკია იგავი მოყვა, ხო, რომ მგელიო ანადგურებს ბატკნებს და ცხრებს და ბატკნებს და ღმერთს მათთვის ბატკნებისთვის არ ცალია. ესე იგი სუსტი ყოველთვის იღუპება. ივანესთან.
ხო, ყოველთვის გულებო სუსტი, მოდი მე რეკორდცია ეს. ხო და მაგრამ არის ვიღაც ღმერთის გარდა, რომელიც ურმით დაძდევს ფეხმარტ მგელს. ურმით ეს იგი სიჩქარის გამოაქვს, ხო, რომ ძალიან ნერვი. დაძდევს არც ქვია იმას, დაღოღავს. და რაც არ უნდა სწრაფად ირბინოს მგელმა, სადაც არ უნდა გადაიკარგოს, ის ურმით მადევარი ვიღაც მაინც დაეწევა და კბილებს დააგნებს. ასეა მომართული ეს ქვეყანა. ცნობილია მიხეილ ჯავახიშვილი რეპრესირებული იყო და იმ საშინელი ტერორის მსხვერპლია. მას გასამართლების ჟამს 1937 წელს წარუდგინეს შემდეგი ბრალდება, რომ ის იყო კონტრრევოლუციური ფაშისტური ტერორისტული დივერსიული მავნებლური და ჯაშუშური ორგანიზაციის ცენტრის თავმჯდომარე. მართალია ეს ცენტრი მერე ვეღარავინ აღმოაჩინა. არავითარი სასამართლო არ ყოფილა ჯავახიშვილი ისევე როგორც ათასობით სხვა რეპრესირებული გასამართლა ეგრეთ წოდებულმა ტროიკამ. ეს იყო სამკაციანი ჯგუფი, რომელიც რამოდენიმე წუთში წყვეტდა ადამიანის ბეწვს. და ერთ-ერთი მოწმე ამისა, ვინც გამოიტანა ეს მისი ნათქვამი სასამართლოზე, როდესაც აი ამ ტროიკის ხდომაზე, როდესაც მან განაჩენის გაგონების შემდეგ უთხრა აი ამ სამეულის წევრებს, აი თავზარდამცემია ეს სიტყვები მისი. მე უდანაშაულო ვარ. ქართველი ხალხისა და ჩემი სამშობლოს წინაშე არავითარი დანაშაული არ მიმიძღვის. მაგრამ რახან ზვარაკია საჭირო, მე მზად ვარ საქართველოს თავი შევწირო. თქვენ მე მომსპობთ, მაგრამ იმას ვერასდროს ვერ წაშლით, რაც დავტოვე. საქართველოს მიწა-წყალზე მე ისეთი მუხა დავრგე, რომლის ფესვებს თქვენ ვერასოდეს აღმოფხვრით. მე გამანადგურებთ, იმას კი ვერ მოსპობთ. აი ეს კი ნამდვილად წინასწარმეტყველური სიტყვებია და ეს მართლაც ასე მოხდა. მიხეილ ჯავახიშვილის სიცოცხლის ბოლოს ნათქვამი ეს სიტყვები. წესი დღეს ჩვენ უნდა გვეთქვა. მაგრამ ამაშიც დაგვასწრებთ. ესეც ჩვენზე ადრე თქვა.